네네네. 사람이 기가 막히게 다 떠나고 있어. 나도. 그래야 할 수 있어. 손을 비하기 위해 소외가 앞을 나가고 있어. 하지만 이렇게 인상 시작할 수도 있어. 좀 수통 같은 헬링 타우로가 보이고 있어. 그게 유철 하시네요. 그래서 가끔이 남아때부터 해봐. 아바자나 답대로 보자. 아바자나 답대로 보자. პირობში მე მინდა გითხრათ რომ ჯარისკაცობა ზოგადად არის და ჩემთვის პირადად არის პატრიოტობის სიმბოლო. ჯარისკაცობა არის ერთის ხო ძალიან საამაყო, ძალიან საპატიო, მაგრამ ამავდროულად ძალიან სახიფოდ პროფესია. ჯარისკაცობა მოითხოვს ძალიან დიდ თავდადებას, დიდ თავგანწირვას, ვინაიდან ისინი 24 საათის განმავლობაში იცავენ საკუთარ სამშობლოს, საკუთარი სიცოცხლის ფასად, საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად. ჩვენ ყავს ძალიან ბევრი გმირი ჯარისკაცი. ჩვენ ვართ ამაყიერი. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ვაჟკაცი ჯარისკაცი ასევე გმირულად, ვაჟკაცურად დაიღუპა ძალიან ბევრ ბრძოლაში. იქნებოდა ეს საქართველოს თავისუფლებისთვის ბრძოლა თუ სხვა, თუ საერთაშორისო მშვიდობისთვის შეტანილი წვლილი. ასე რომ მე მათ წინაშე, მათ ოჯახების წინაშე გეცვიხრი. აქვე მინდა გითხრათ ის, რომ საქართველოს გვაქვს ამბიცია, რომ ვიყოთ ევროპული ქვეყანა და ის სტანდარტები, რაც არის დაწესებული ევროპელი ჯარისკაცებისთვის, ჩვენ ასევე ვართ მოწოდებული, რომ იგივე სტანდარტები დაუწესოთ ჩვენ ჯარისკაცებს. სწორედ ამ მიზნით დღეს გვაქვს ძალიან ბედნიერი დღე. საქართველოს მთავრობის სახელით ჩვენ დაახლოებით 900-მდე ჯარისკაცს სამხედრო მოსამსახურეს გადავეცით საკუთრებაში საცხოვრებელ ბინები. მათ შორის არიან ისეთები, რომლებიც გმირულად დაიღუპნენ, ასევე დაჭრილები, ამპუტირებულები, დაინვალიდებული ჯარისკაცებიც. და რა თქმა უნდა, მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ეს არის ჩვენი ვალდებულება, ეს ჩვენი ვალია, რომ ვიზრუნოთ ჩვენი ჯარისკაცების ღირსეულ ცხოვრებაზე. ქვეყნის იმიჯი განისაზღვრება იმით, თუ როგორ ზრუნავს სახელმწიფო საკუთარ ჯარისკაცზე, საკუთარ მოქალაქეზე. დღევანდელი დღე არის ამის ნათელი დადასტურება. ჩვენ ვზრუნავთ ჩვენს ჯარისკაცებს, ასე რომ რაც შეეხება დანარჩენ, მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ჯარისკაცი არის დარჩენილი, ჯერ კიდევ მინების გარეშე, მაგრამ ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერს იმისათვის, რომ დანარჩენი ჯარისკაცები იყვნენ დაკმაყოფილები. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო პირველ რიგში იმ ადამიანებს, ვინც შრომა ჩადეს და ეს კორპუსები დაასრულეს, მშენებლებს, და მე მინდა ასევე დავპირდე ჩვენ ჯარისკაცებს, რომ ეს სამუშაოები გაგრძელდება და ვალდებულებები, რაც აღებული აქვს სახელმწიფოს, ჩვენი გმირი ვაჟკაცების სამხედროების მიმართ იქნება შესრულებული. განსაკუთრებულად აქვე მინდა აღვნიშნო ექსპრემიერის დამსახურება ბიზინა ივანიშვილის, რომელმაც თავიდანვე მობილიზება გაუკეთა სამთავრობო სახსრებს, რომ ეს მშენებლობები დაგვესრულებინა. გაგრძელდება უზრუნველყოფა ჩვენი მთავრობის მიერ ყველა სამხედრო მოსამსახურის, რომ მან შეძლო საკუთარი ამოცანის ღირსეულად შესრულება. 900-მდე ოჯახს გადაეცეს ბინები. არაფერი სამადლობელი ამ მებრძოლებს და დაღუპული ოჯახებს არ გააჩნიათ, ვინაიდან მათ ვალი მოიხარეს თავის სამშობლოს წინაშე. ეს არის ცირედი, რითაც შეგვიძლია დავეხმაროთ.
ასევე როგორც იცით რომ დაგეგმილია შენებლობები გაგრძელდება შემდეგი წლიდან დაწყებული ნაწილობრივ მიყვანილია თითქმის ბოლომდე ამას გავაგრძელებთ და ესევე გაგრძელდება ამ დაკმაყოფილება ბინებით სამხედრო მოსამსახურეებით თანდათანობით ვეცდებით რომ შესაბამისად შენებლობების ჩაბარების რიგობრიობის მიხედვით თანდათან ჩართოთ ავღანეთში დაღუპულის ოჯახის წევრებიც, ნუ ვისაც ბინის პრობლემა აქვს და ეს ინვალიდები, რომელიც ავღანეთში ან სხვა ბრძოლებში, საქართველოს ბრძოლებში იყვნენ დაზიანებული. დღევანდელ დღეს გადმოგვეცა ოფიცრებს ბინები. ძალიან დიდ მადლობას გადავხდით თავდაცვის სამინისტროს და ჩვენ მთავრობას. ძალიან ამაყები ვართ, რომ მსახურობთ თავდაცვის სამინისტროში და ვემსახურებით საქართველოს.